Mă Gheorghe ვარ და თუ გიშვილი და ჩვენ ვაგრძელებთ PowerPoint 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. Როგორ შევინახოთ პრეზენტაცია სხვადასხვა ფორმატში? Ამისათვის შევდივართ File menu-ში, დასაკვირველია ვირჩევთ ბრძანებას Save as-ი და გამოსულ Browse ნაწილში ვირჩევთ Desktop-ს და შეგვიძლია მივუთითოთ ნებისმიერი ტიპი პრეზენტაციის. Პირველი მაგალითად არის PowerPoint presentation-ი, ანუ სწორედ ის, რომელიც აუცილებლად სტანდარტია, ანუ რაც ჩვეულებრივი პრეზენტაცია. Თუმცა ამის გარდა, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ პრეზენტაცია შეგვიძლია შევინახოთ როგორც PDF-ი. Დავარქვათ მათ სახელად address-ი, მივცეთ სტანდარტული ზომა ან პატარა ზომა, დავაჭიროთ save-ს და ვნახავთ, რომ სწორედ publishing-ს დაასრულებს და publishing-ის შედეგად ჩვენ ვნახავთ, რომ შევინახეთ ჩვენი პრეზენტაცია PDF ფორმატში. Დაველოდოთ Da, ai როგორც ხედავთ, გაიხსნა PDF ფორმატში ჩვენი პრეზენტაცია. Ეს გახლდათ Advanced Save-ის ერთ-ერთი ნაწილი. Ამის გარდა კიდევ არის ძანება File Save As-ი, სადაც კვლავ დოკუმენტი მიუთითოთ და ვნახოთ რა არის შემდეგი ფორმატი. Შემდეგი ფორმატი პრეზენტაციის და გახლავთ PowerPoint Show, ანუ ძანება, რომელიც address-ი, save-ი და ვნახოთ რას იზავს. Ქნა ის, რომ შეიქმნა აი ამ ტიპის ფაილი, ანუ თქვენ თუ კარგად ვერ ხედავთ, მოდით მე ეხა ვეცდები, რომ გავზარდო ზომაში და გამოვაჩინო beauty, მაგალითად large-ი. Და აი ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ, რომ ის ცოტა სხვანაირი სიმბოლოსგვიანი, ანუ არ არის ფათ როგორც ისეთი, როგორც ჩვეულებრივი წინა შემთხვევა ქონდა, მოდით medium size. Აი ნახეთ, ეს და ეს, ოდნავ განსხვავება მათ შორის არის. Თუმცა რა სხვაობაა, მთავარი ძირითადი სხვაობა გახლავთ შემდეგი, რომ როდესაც გავუშვებ slideshows, პირდაპირ PowerPoint-ში იქნება პირდაპირ პრეზენტაცია, ანუ მზად გადის ის ეკრანზე გასაშვებად. Და აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ გახსნილია, ანუ აღარ იხსნება ტრადიციული გზით, ესე და შემდეგ უკვე F5 კლავიში. Ნახოთ კიდევ შემდეგი ტიპის save-ის, რა არის browse-ი მაგალითად და ნახოთ, რომ შემდეგი ჩამონათვალიდან მაგალითად გვაქვს ძანება MPG4 ვიდეო ან Windows Media Video და ასე შემდეგ, სხვადასხვა ვიდეო ფორმატები. Ავირჩიეთ ეს ფორმატი, მივეცით address-ი, მივეცით save-ი და როგორც ხედავთ, ქვემოთ ეკრანზე აწერია create video address MP4 და უნდა დაველოდოთ ბუნებრივია იმისთვის, რომ შეიქმნას პრეზენტაციის ვიდეო ფაილი. Ну, ამ შემთხვევაში ვიდეოზე გახსოვდეთ, რომ უნდა იყოს მითითებული რამდენ ხანში ერთხელ გადადიოდეს, ხმა თუ ადევს, რა თქმა უნდა ეს ხმაც გაყვება და ასე შემდეგ, მაგრამ იქ ლინკები და რაღაცა ეს არ იმუშავებს. Მოდი დრო არ დავკარგოთ, ну დაველოდებით, თუმცა ნამდვილად თქვენ თუ მოსინჯავთ და დაველოდებით, ნახავთ, რომ ვიდეო ფაილიც გაკეთდება. Ასევე არის ძანებაში save as-ში შემდეგი ტიპის ფორმატი, რომელსაც ქვია მაგალითად GIF-ი, JPEG-ი, PNG-ი, TIFF-ი და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ ერთ-ერთი, ეს არის საინტერესო ძანება, რომელსაც ქვია JPEG-ი. Ნახოთ ბრძანება JPEG-ზე, მივცეთ ბრძანება Save-ი და მეკითხება, რომ რომელი სლაიდი ყველა თუ კონკრეტულად ის, რომელზეც დგევარ. Მოდით მივცეთ არა ყველა სლაიდი. Დაველოდოთ რას იზავს ჩვენი პრეზენტაცია და ნახოთ, რომ დასეივდა. Შევდივართ ამისათვის, ანუ ჩვენ ახალ საქაღალდეში სახელად address-ი და როგორც ხედავთ, ყველა სლაიდი როგორც JPEG-ი, ანუ როგორც სურათი უკვე ატვირთულია და მზად არის. აი ასეთი ფორმით შეგიძლიათ შეინახოთ თქვენი პრეზენტაციები. Მოდით დაუბრუნდეთ კვლავ ჩვენ პრეზენტაციას და ვნახოთ კიდევ რა შეიძლება. Save as ბრძანების და browse და ტიპების აქედან შერჩევის გარდა კიდევ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ბრძანება, რომელსაც ქვია ექსპორტი. ექსპორტზე არის ღილაკები create PDF-ი, ანუ PDF-ს აკეთებს პირდაპირ, ან create video, სადაც თქვენ შეგიძლიათ შექმნათ პრეზენტაციის ჩაწერა, ანუ quality ხარისხი მიუთითოთ, მისცეთ მაგალითად თითოეულ slide-ზე რამდენი ხანი გაჩერდეს, create video და რა თქმა უნდა აირჩევთ უკვე ფორმატს და უკვე თქვენთვის ნაცნობი ფანჯარა გამოვიდა. Ასევე არის ბრძანებაში export-ში შემდეგი თემა, რომელსაც ქვია create handout-ი და ამას სხვა ვიდეოში განვიხილავთ create handout-ი და ასევე გახლავთ უკვე package for CD, რომელსაც ასევე ცალკე ვიდეოს მიუძღვნით. მადლობა ყურადღებისათვის და გეოდებით შემდეგ ვიდეოზე.